Golf 3 ძრავი 1 და 6 AEE ტიპის ათასრას 96 წლის გამოშვება შეექმნა პრობლემები ანთების მაღალი ძაბვის ტრანსფორმატორთან რომელიც დაიწყო და გამოცვალეთ და როგორც შემდეგ დიაგნოსტიკის შედეგად კომპიუტერული დიაგნოსტიკით დავადგინე აღნიშნული პრობლემა გამოიწვია გაუმართავმა ჰოლის დაჩიკმა ჰოლის გადამწოდმა რომელიც აქ დგას შიგნით აღნიშნული გადამწოდი გამოცვალეს სამწუხაროდ ბაზარზე არ იყიდება ამ ტიპის ძრავის ორიგინალი ჰოლის დაჩიკები და იძულებული გავხდი დიდი ძებნის შემდეგ დამეყენებინა ჟიგულის 21.08 ჰოლის დაჩიკი რომელიც შესაბამისი გაჩარხვის და მოდელირების შემდეგ სუბტაჯდება ტრანსმიორში და კონტროლერიც რომელიც აქ მდებარეობს საკმაოდ შეხმატკმილებულად მუშაობს აღნიშნულ გადამწოდთან მაგრამ სამწუხაროდ პატარა უზუსტობა იყო დაშვებული გაჩარხვისას ოდნავ როგორც ჩანს წამოედო ბრუნვის დროს როტორი ჰოლის დაჩიკს და მაგნიტი ამოაგდო ის შედეგადაც მწყობრიდან გამოვიდა ახლა ვაპირებთ შევცვალოთ და მარემ გადავიღებ შეცვლის პროცესს დავიწყო დავშლი და შემდეგ გაჩვენებთ ახალი გადამწოდის ჩამონტაჟებას რემონტი თითქმის დასრულებულია გამოცვალეთ ჰოლის დაჩიკი რომლის ორიგინალის ნაცვლად ჩავაყენეთ 21.09 ჰოლის დაჩიკი შესაბამისი გადაჩარხვის შემდეგ იდეალურად უერგო ადგილს აი ჩანს საკმარის სიზაზური აქედანაც თუ შევიხედებით მაგნიტთანაც საკმარისად სადაც მილიმეტრ ნახევარი სიზაზური არის კაბელები გადაერთებულია მირჩილვის საშუალებით და იზოლირებულია გაუტესტე უკვე დანადგარი მუშაობს დარჩა აწყობა და გაჩვენებთ შემდეგ საქმეში როგორ იმუშავებს ისე დაჯდა თავის ადგილზე ორიგინალ ჯუბია
აი, გამოვიტან ახლა კომპიუტერული დიაგნოსტიკის კაბელს და ამის ადაპტაციას გავატარებ რა. Ну, да, да, да.